Mogę salmę być. Dres. Lelo. Sła opozycjur partię ptan ertat. Szeik rieba imas imisatuis. Romam, kweganasi. Ert helda samudamot. Tam tordes truili. Ert helda samudamot. Verawin vergabedos. Tausupali mokalakis. Chmis tartemewa. Dres. Ჩვენ სხვადასხვა პარტიას წარმოვადგენთ, მაგრამ დღეს ყველაზე დიდი პარტია არის საქართველო. ჩვენ უნდა აღმაღლდეთ ჩვენ თითოეული პარტიის დონედან და ვიფიქროთ ჩვენ ქვეყანაზე. ქვეყანა, რომელიც გამუდმებით იბრძვის თავისუფლებისთვის. ქვეყანა, რომელსაც ბედისწერად აქვს თავისუფლებისთვის ბრძოლა და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა. მე მოგიწოდებთ ყველას. მეგობრებო, ყველას დიდი მადლობა, ვინც ეს პროტესტი გამოხატა. მოგიწოდებთ ყველას, რომ ბრძოლა იქნება უკომპრომისო, იმიტომ რომ ბრძოლა ეხება ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ხვალინდელ დღეს. ამ ბრძოლას ჩვენ მოვიგებთ აუცილებლად. დღეს ილიას დაბადების დღე არის. დიახ, ამდენი ხნის მერე კიდევ აქტუალურია ყველაზე მთავარი საკითხი. ვის ეკუთვნის ეს ქვეყანა? გვეკუთვნის ჩვენ ეს ქვეყანა. აი აქ დგომით, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ქვეყანა გვეკუთვნის ჩვენ. და არავის არ დაუთმობთ ჩვენ ამ ქვეყანას. არც თავისუფლებას დაუთმობთ არავის. იმიტომ რომ ქვეყნის დამონება იწყება ადამიანის შეშინებით. ქვეყნის დამონება იწყება ყველაზე მთავარი ღმერთისგან ბოძებული სიტყვის სარტმევით, ხმის სარტმევით. მე გეუბნებით, ყველა ხმა იქნება დაცული ყოველგვარი პარტიული მიკვირთვების გარეშე. ჩვენ გვჭირდება ერთიანობა, ქართველებო. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი სახელმწიფო. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი სასამართლო. ჩვენ გვჭირდება კანონის უზენაესობა, თუ გინდა რომ ამოვიდეთ ამ ჭაობიდან, მენტალური და ეკონომიკური ჭაობიდან. მე მითხრეს, რომ ამ არჩევნებზე დაახლოებით 80000 ახალგაზრდა მივიდა პირველად და ხმა მისცა. 80000 ჩვენი შვილი პირველად იღებდა მონაწილეობას არჩევნებში. მე გაკითხებით, რა უნდა უთხრათ ამ შვილებს? გავატაროთ? რა უნდა უთხრათ ამათ? ვითომ არაფერი არ მოხდა? ესე არ გამოვა. ჩვენ თითოული ამ შვილის ხმა უნდა დავიცვათ. და ამ პარლამენტში არავინ არ შევა, იმიტომ რომ მოღალატეებთან, ხმის ქურდებთან საქმე არ უნდა დაიჭირო არასდროს. თუ გვინდა რომ ჩვენი მომავალი თაობა გამოვიდეს ამ გაჭირებიდან, თუ გვინდა რომ ქვეყანა განვითარდეს, თუ გვინდა რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ვიყოთ თავისუფალი ევროპული ქვეყანა, ამისათვის უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე. და ბოლოს, თავისუფლება არ არის ერთჯერადი აქტი. თავისუფლება არის ყოველდღიური ბრძოლა. მე მინდა თითოეულ თქვენთაგანს, ვინც ახლა ტელევიზიით გვიყურებს, მადლობა გადაგიხადოთ იმ ანთებული გულისთვის, რომელშიც საქართველოა. გავმარჯოთ ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ამ ქვეყანას არ დაუთმობთ არც ბიძინას, არც ოცნებას, არც რუსეთს. გავმარჯოს ნახ საქართველოს, გულანთებულ საქართველოს. გენაცვალეთ მე თქვენ.